მოგესალმებით, ტაბულოს ეთერში ჩვენ საუბრობთ რელიგიაზე, მე ლევან სუთიძე ვარ, გმადლობთ რომ გვიყურებთ. ოზურგეთის წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსის სახელობის სამრევლო სკოლის პედაგოგმა და მღვდელმა, ვინმე ვახტანგ თოხაძემ თვითმხილველი მოსწავლეების თქმით, მეათე კლასელი ბავშვი თანაკლასელებს გააროზგინა. Სკოლის ადმინისტრაცია ამას ხუმრობას არქმევს, ბავშვი კი სკოლიდან გადავიდა. Ეს პირველი შემთხვევა არ არის. Ცოტა ხნის წინ ქართული საზოგადოება დადუმდა, როცა წმინდა მატათა მოციქულის სახელობის სკოლა პანსიონიდან არასრულწლოვანი გაიქცა. Დადუმდა, როცა ამავე პანსიონში დასჯის ისეთი ფორმები გამოვლინდა, როგორიცაა ცემა, პირში წინდების ჩატენვა, მარმარილოს იატაკზე საათობით დაჩოქება და სხვა. Დუმდა მაშინაც, როცა განგაში ზარებს რეკდნენ საეკლესიო სკოლებში ბავშვებზე მიმდინარე ფსიქოლოგიურ თუ ფიზიკურ ძალადობასთან დაკავშირებით. Არის რა მოკლებული საზოგადოებრივ კონტროლს, ანაფორაში შემოსილ არაერთ მოძალადეს თამამად შეუძლია არასრულწლოვანზე იძალათოს. Რატომაც არა, თუ ასობით კამერის თანდასწრებით შეგიძლია ადამიანებს ტაბურეტკით დაზდევდე და შეკრჩეს, რა დაგაკავებს, როცა ეს კამერები არსად ჩანან. ხოლო შენ არაფერი განგასხვავებს პირუტყვისგან. Დიდი ხანია მოვიდა დრო რეალობას თვალი გავუსწოროთ. ჩვენს ქვეყანაში საკმარისია წვერი მოუშვა, კაბა შეიმოსო და შენს თავზე ეპისკოპოსმა ძველქართული ლოცვა წაიბურთყუნოს, შენი კრიმინალური ქმედებების გამო ხელშეუვალობა გარანტირებული გაქვს. Შეგარჩენ სახელმწიფო, შეგარჩენ საზოგადოება და ხმალამოღებული დაგიცავ შენი უფროსობა საქართველოს საპატრიარქოში. Აი საპატრიარქო, რომელიც დღემდე ამ ფაქტს არ გამოხმაურებია. ხოლო თუ საქმე საქმეზე მიდგა, მღვდლის პასუხისმგებაში მიცემას წყევლა კრულვით შეეწინააღმდეგება. ჩვენ ეს კინო უკვე ვნახეთ, როცა წლების მანძილზე ადამიანების დამარბეველ მღვდელ დავით ისაკაძეს ძალადობის მეორე დღეს გამშვენებული ჯვრისა და მიტრის ტარების უფლება პირადად ილია მეორე მიანიჭა. Მოგეხსენება, წმინდა კანცელარია მხოლოდ მაშინ იწყებს ბრძნადმეტყველებას, როცა სახელმწიფოსთვის ფულია გამოსაძალი, ან რომელიმე უმცირესობაა დასაშინებელი, სწორედ გაროზგილი და ჯვარზე მოკლული იესო ნაზარეველის სახელით. Ბავშვის გაროზგვის მეთოდს ისინიც ღვთაებრივი პედაგოგიკით ხსნიან. კრიმინალებით სავსე ეკლესიას, რომ ბავშვებზე ხელისაწევა დაუსჯელად შეუძლია, ამაში დამნაშავეა ყველა, განსაკუთრებით კი ის პოლიტიკური სპექტრი, რომელსაც ამ ქვეყანაში ძალაუფლება აქვს ან ჰქონია. Სწორედ მათ მიიღეს გადაწყვეტილება ჩვენი ფული საპატრიარქოს ამ ზომბირების ფილიალებისთვის გადაერიცხათ. მაგანი იტყვის, რომ ეს არა ეკლესიის, არამედ ცალკეული მღვდლების პრობლემაა, მაგრამ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ეკლესიის დღევანდელ სახეზე პასუხისმგებელი სწორედ მისი პირველი იერარქია. რთულია არ გაგახსენდეს მგმირი მღვდლის, ბასილ კობახიძის მიერ 2007 წელს კათალიკოს პატრიარქისთვის გაგზავნული საბოლოო მიმართვა, რომლითაც ის გადადგა. Თქვენ უწმინდესობა, საქართველოს ეკლესია თქვენ გადააქციეთ სანაგვეთ, რომელსაც ოქროთი და თვალმარგალიტით კაზმავთ, მაგრამ სახარებისეული შეღებილი კუბოების მსგავსად სიმყრალე თავს ვერ დამალავს. იმ პირობებში, როცა სახელმწიფო უუნაროა დასაჯოს ანაფორაში შემოსილი მოძალადე, ქართველი ათეისტიც კი სადღაც გულის სიღრმეში სურვილს გამოთქვამს, რომ ჯოჯოხეთი არსებობს. ერთადერთი ნამდვილი რეზიდენცია, რომელიც ბავშვებზე მოძალადეებს უნდა გადაეცეთ. Და ბოლოს, ტყუილად ფიქრობთ, რომ დღეს შერჩენილი ხვალად შეკრჩებათ. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ გამოვთხაროთ და გავთქვათ ყველა კრიმინალური ქმედება, რომელსაც ბნელ სენაკებში ჩადიხართ. Და ამ საქმეში ღმერთიც კი ჩვენ მხარეს იქნება. ახლა კი წარმოგიდგენ ჩემს სტუმარს ბექა ყორშიას, რომელთან ერთადაც პოლიტიკურ ისლამზე ვისაუბრებ.